მოგესალმებით. დღეს 30 აპრილია და თქვენ უყურებთ ექსკლუზივ TV-ს იტალიის ბიუროს ყოველკვირეულ საინფორმაციო გამოშვებას იტალიის დრო და მე მისი წამყვანი ჟურნალისტი ნინა მამოკაძე ვარ. გამოშვებას ჩრდილოეთ და ცენტრალურ იტალიაში მცხოვრები საქართველოს მოქალაქეებისთვის მნიშვნელოვანი ინფორმაციით დავიწყებთ. იტალიაში საქართველოს საკონსულო სამსახური აგრძელებს გასვლითი მომსახურების ორგანიზებას. გასვლითი მომსახურება მნიშვნელოვანია საქართველოს იმ მოქალაქეებისთვის, ვინც დიდი მანძილის გამო ვერ ახერხებს რომში ჩასვლას. 2022 წლის 2 მაისს საკონსულო ეწევა ქალაქ ფლორენციას, სადაც ყოველ მსროლისგან ადგილზე ჩაიბარებს საკონსულო მომსახურებასთან დაკავშირებულ სხვადასხვა სახის განცხადებებს. ასევე ადგილზე გაგიწევენ კონსულტაციას საკონსულო და სხვა სამართლებრივ საკითხებზე. მოქალაქეთა მიღება იწარმოებს წინასწარი ჩაწერის გარეშე 2 შაბათს 2 მაისს 10 საათიდან 3 საათამდე მისამართზე ფლორენცია მონტებელოს ქუჩა 22 ერი. ახლა რაც შეეხება იტალიის ახალ ამბებს. 1 მაისიდან იტალიაში ვაქცინაციის სერტიფიკატის, იგივე Green Pass-ის ვალდებულება გაუქმდება, მათ შორის დახურულ სივრცეებში. ამგვარად Green Pass-ი საჭირო აღარ იქნება არანაირი ტიპის ტრანსპორტში, ბარ-რესტორნებში, სპორტულ დარბაზებსა და აუზებში, აუზებზე, კონგრესებზე, დისკოთეკებზე, გასართობ დაწესებულებებში, თეატრებსა და კინოთეატრებში. დღესასწაულებზე, ცერემონიებზე და როგორც აღნიშნეთ, იგულისხმება დახურული სივრცეებიც. თუმცა არის ადგილები, სადაც მწვანე სერტიფიკატის ვალდებულება ისევ რჩება. ეს არის საავადმყოფოები და მოხუცებულთა და სარეაბილიტაციო ცენტრები. რაც შეეხება ნიღბების გამოყენებას, მთავრობამ ახლახანს დაამტკიცა შესწორება, რომელიც ნიღბების გამოყენებას დახურულ სივრცეში 15 ივნისამდე ითვალისწინებს. ნიღბების სავალდებულო დარჩება დახურულ სივრცეში 15 ივნისამდე, ადგილობრივ და საქალაქთაშორისო საზოგადოებრივ ტრანსპორტში, კინოთეატრებში, თეატრებში და ყველა სპორტული ღონისძიების დარბაზებსა და შენობებში, განაცხადა ჯანდაცვის მინისტრმა რობერტო სპერანცამ. იტალიაში ზღვის სეზონი 2022-ის სულ ცოტა ხანში გახსნილად გამოცხადდება და ის ფაქტობრივად ყველა რეგულაციისგან თავისუფალი იქნება. ჯანდაცვის სამინისტრომ აღნიშნული სექტორისთვის ერთგვარი გზამკვლევი გაავრცელა, მაგრამ ეს არის უფრო რჩევები, ვიდრე შეზღუდვები. ამგვარად საზღვაო კურორტებზე, აუზებზე, პლაჟებზე არ იქნება საჭირო Green Pass-ი, ნიღბები და სოციალური დისტანცია. რჩევის სახით გზამკვლევში აღნიშნულია, რომ ლოკაციებზე დამსვენებლები წინასწარ დაჯავშნით მიიღონ. იტალია ბავშვისთვის გვარის მინიჭების წესს ცვლის. საკონსტიტუციო სასამართლომ დისკრიმინაციულად მიიჩნია ბავშვისთვის მამის გვარის ავტომატურად მინიჭება. ახალი წესის თანახმად, ახალშობილს ავტომატურად მიენიჭება ორივე მშობლის გვარი. გვარის თანმიმდევრობაზე კი მშობლები შეთანხმდებიან. ასევე მშობლების შეთანხმების საფუძველზე შესაძლებელი იქნება ბავშვისთვის მხოლოდ ერთი გვარის დატოვება. 9 დღიანი იზოლაციის შემდეგ იტალიის პრემიერ-მინისტრი მარიო დრაგი პალაცო კიჯიში დაბრუნდა. ის გამოჯანმრთელდა. 18 აპრილიდან პრემიერი каранტინში საკუთარ სახლში უმბრიაში მას შემდეგ იმყოფებოდა, რაც მას კოვიდი დაუდასტურდა. ის ამ დღეების განმავლობაში სამსახურებრივ მოვალეობას დისტანციურად ასრულებდა. პრემიერ-მინისტრი მაისის დასაწყისში კიევში გაემგზავრება, რათა შეხვდეს უკრაინის პრეზიდენტს ვლადიმერ ზელენსკის, ასევე ის შეხვდება საფრანგეთის მეორე ვადით არჩეულ პრეზიდენტს ემანუელ მაკრონს და გერმანიის კანცლერ ოლაფ შოლცს. იტალიაში ბავშვებში ახალი ვირუსი ვრცელდება. საუბარია მწვავე ჰეპატიტზე. როგორც პრესასთან საუბრისას ჯანმრთელობის დაცვის მინისტრის მოადგილე პიერ პაოლო სილერიმ განაცხადა, იტალიაში ამ დროისთვის 10-ზე მეტი შემთხვევაა დაფიქსირებული. აქედან 4 დადასტურებით მწვავე ჰეპატიტია. სილერის განცხადებით პანიკაში არ უნდა ჩავარდეთ, რადგან შეიძლება უკვე დაფიქსირებული და მომავალში გამოვლენილი ჰეპატიტის შემთხვევები ყველა უცნობი ფორმა არ აღმოჩნდეს და მათი მართვა რთული არ იყოს. სილერი მასევე განმარტა, რომ აღნიშნულ ვირუს COVID-19-თან და მის ვაქცინასთან არაფერი აკავშირებს და რომ ამ ეტაპზე დასკვნების გამოტანა ნაადრევია, რადგან ჯერ ძალიან ცოტა შემთხვევაა გამოვლენილი. გამოშვებას იტალიის სხვა სიახლეებით განვაგრძობთ. იტალიაში ქალაქ ნოვარას ფინანსურმა პოლიციამ 6 ადამიანისგან შემდგარი ორგანიზებული ჯგუფი დააკავა, რომელიც მართვის მოწმობების გამოცდებზე დახმარების სანაცვლოდ უცხოელებისგან ფულს იღებდა. დაკავებულია იტალიის 2 და პაკისტანის 4 მოქალაქე. ჯგუფის წევრები უცხოელებს, რომლებმაც იტალიური ენაც კი არიცოდნენ, მართვის მოწმობის გამოცდაზე სპეციალური კურსის მენებისა და გადამცემების საშუალებით გამოცდის გადალახვაში ეხმარებოდნენ.
იტალიაში ქალაქ პერუჯას სასამართლოში ბინადრობის ნებართვის მისაღებად ყალბი სამუშაო კონტრაქტების გაფორმების მოტივით 10 პირის წინააღმდეგ საქმე აღიძრა. საქმეში ფიგურირებენ მეწარმე, კონსულტანტი შრომით ხელშეკრულებების საქმეში და რვა უცხოელი. დანაშაულებრივი ფაქტები, ოფიციალური უწყებების შეცდომაში შეყვანა და საბუთების გაყალბება. წაყენებული ბრალი ასეთია: სასამართლო უახლოეს პერიოდში შედგება. და ბოლოს, ევროვიზია 2022, რომელსაც იტალიის ქალაქი ტურინი უმასპინძლებს, რაც 2021 წელს კონკურსში გამარჯვებული მანესკენის დამსახურებაა. ტურინში ევროვიზიის კონკურსის ნახევარფინალები 10 და 12 მაისს, ხოლო ფინალი 14 მაისს გაიმართება. იტალია, ესპანეთი, გერმანია, საფრანგეთი და დიდი ბრიტანეთი მხოლოდ ფინალში იასპარეზებენ, დანარჩენი ქვეყნები კი პირველ ორ ნახევარფინალში. ევროვიზიის სიმღერით რიგით 76-ე კონკურსზე იტალიას მაჰმუდი და ბლანკო წარადგენენ სიმღერით ბრივიდი. ევროვიზიაზე წელს საქართველოს ბენდი ცირკუს მირკუსი წარადგენს, რომელიც თავის ნომერს მეორე ნახევარფინალში შეასრულებს. ახლა ჩვენს გამოშვებაში იტალიის რეგიონების დროა, მე ბედნიერ კვირას გისურვებთ და ზუსტად 1 კვირით გამშვიდობებით. ოცდახუთ აპრილს იტალია ფაშიზმის რეჟიმისგან განთავისუფლების 77 წლისთავს აღნიშნავს. 25 აპრილი იტალიაში ერთ-ერთი უმთავრესი ეროვნული დღესასწაულია. ამ დღეს ასევე იხსენებენ პარტიზანების ბრძოლას, რომლებმაც 1943 წლიდან დაწყებული დიდი წვლილი შეიტანეს ქვეყნის განთავისუფლებაში. ქვეყნის მასშტაბით იმართება სხვადასხვა საზეიმო ღონისძიებები. ჩრდილოეთ იტალიაში პირველი დიდი ქალაქი იყო ბოლონია, რომელმაც პარტიზანების მეშვეობით დაამარცხა ნაცისტური ფაშისტური ძალები. ამას მოჰყვა ემილია რომანიას რეგიონის სხვა პროვინციების გათავისუფლებაც. 1945 წლის 24 აპრილს პარტიზანელებმა შეძლეს რეჯო ემილიას განთავისუფლება. რეჯო ემილიაში დილიდან ქსტუმრობს იუსტიციის მინისტრი მარტა კარტაბია. სამშობლოს გათავისუფლებისთვის შეწირული გმირების მოსახსენებელი წირვა შედგა კიარას სახელობის საკათედრო ტაძარში, საიდანაც მოქალაქეებმა და სტუმრებმა გადაინაცვლეს დაღუპულ ჯარისკაცთა მემორიალთან და პატივი მიაგეს მათ ხსოვნას. რეჯო ემილიას მერი ლუკა ვეკი მარტირის მოედანზე იუსტიციის მინისტრთან ერთად სიტყვით გამოვიდა და მოქალაქეებს მიულოცა დღევანდელი დღე. ნონა გედინიძე სპეციალურად ექსკლუზივ TV-სთვის რეჯო ემილიადან. მოგესალმებით. ლომბარდიის რეგიონში ოჯახის იგივე საბაზისო ფსიქოლოგის სამსახური ფუძნდება. ორპარტიული კანონპროექტი რეგიონალურ საბჭოში უკვე შეტანილია და მის დასამტკიცებლად საბოლოო კენჭისყრა 2022 წლის შემოდგომაზე გაიმართება. პროექტის ავტორი ეროს რამაზოტისა და მიშელ უნციკერის ქალიშვილი ავრორა რამაზოტია, რომელიც ბოლო პერიოდის განმავლობაში სოციალურ ქსელებში ფსიქოლოგიური საკითხების კვლევაზე მუშაობს. საბაზისო ფსიქოლოგის სამსახური ჯანდაცვის სამინისტროს მიერ გასულ წელს გახსნილ ახალ ტერიტორიულ ცენტრებში განთავსდება. 2023 წლიდან კი მომდევნო 3 წლის განმავლობაში 12 მილიონი ევროთი დაფინანსდება. სპეციალურად ექსკლუზივი TV-სთვის ანუკა ღონღაძე მილანიდან. ქუჩა კვარაცხელიას იტალიური ნათლობა. მე მას ძიძის დავარქვევ. აცხადებს ნეაპოლის ფეხბურთის ასოციაციის პრეზიდენტი აურელიო დე ლაურენტისი. იტალიელებმა ქართულ ფეხბურთელთან კომუნიკაციის გამოსავალი უკვე იპოვეს. კვარაცხელიას ეგრეთ წოდებული ნათლობა იტალიელებისთვის რთულად წარმოსადგმელი ქართული ამბანდ წყობა აღმოჩნდა. ხოჩა კვარაცხელიას ნეაპოლის გუნდის წევრობის შესახებ ინფორმაცია ამ დრომდე საიდუმლო იყო, მაგრამ ახლა ოფიციალურად დასტურდება. ნეაპოლის ფეხბურთის ასოციაციის პრეზიდენტმა აურელიო დე ლაურენტისმა 4 შაბათს რადიო კისკისთან მიცემულ ინტერვიუში უკვე ოფიციალურად განაცხადა, რომ ბათუმის დინამოს მოქმედი ფეხბურთელი ნეაპოლის ფეხბურთის გუნდისთვის სეზონის პირველი შენაძენია, რომელზედაც საუკეთესო იმედებს ამყარებს. კვარაცხელია გუნდში შემტევი პოზიციის მოთამაშე იქნება და ლორენცო ინსინეს როლს დაიკავებს, რომელიც რამდენიმე კვირაში ნეაპოლში სეზონს დახურავს და ტორონტოში გადავა სათამაშოდ. სპეციალურად ექსკლუზივ TV-სთვის მაკა ხაჩაშვილი, ნეაპოლი. ლაციოს რეგიონს სურს მიაღწიოს მიზანს, რომელიც გულისხმობს ახალგაზრდა მკვლევარების მხარდაჭერას. 2021-2027 წლის პროგრამისათვის 70 მილიონი ევრო გამოიღო. პროექტის მიზანია მკვლევარებისა და მაღალი მეცნიერული უნარების მქონე ახალგაზრდების მხარდაჭერა.
პროექტი წარდგენილი იქნა 4 შაბათს 27 აპრილს და მასში მონაწილეობის მიღებას შეძლებენ სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლები, მათ შორის ქართველებიც. რომი სიახლეებით ხდება მაისის თვეს და მსურველებს შაბათკვირის გატარებას სთავაზობენ სხვადასხვა ღონისძიებას. მთავარი კონცერტი კვირას 1 მაისს რომში პიაცა სან ჯოვანიზე გამართება. უფასო იქნება მუზეუმები და არქეოლოგიური ზონები, თუმცა წინასწარ დაჯავშნა არ დაგავიწყდეთ და ეს შესაძლებლობა არ უნდა გამოტოვოთ. სპეციალურად ექსკლუზივ ტივისთვის დოდო ბრაზულიჩი რომი. 1 მაისს 31 ოქტომბრამდე საბერძნეთში შემოსასვლელ კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინაციის და დეტალური დაავადების დამადასტურებელი სერტიფიკატის მოთხოვნის ვალდებულება უქმდება, რაც იმას ნიშნავს, რომ 31 ოქტომბრამდე საბერძნეთში მოგზაურობის მსურველებს COVID სერტიფიკატის წარდგენა აღარ მოუწევთ და ქვეყანაში შემოსვლას ვაქცინირებული და არავაქცინირებული პირები თანაბარი უფლებებით შეძლებენ. აქვე შეგახსენებთ, რომ 1 მაისიდან 31 ოქტომბრამდე საბერძნეთის მოქალაქეების სხვადასხვა დაწესებულებების ღია და დახურვის სივრცეში, ასევე კომერციულ მაღაზიებში ვაქცინაციის სერტიფიკატის ან დიაგნოსტიკური ტესტის პასუხის წარდგენის გარეშე შევლენ, რაც შეეხება პირბადეს დახურულ სივრცეში მისი გამოყენება. სავალდებულო რჩება 31 ივნისამდე, 31 ივნის კი გადაწყდება კორონავირუსის სხვა ზომების მსგავსად, მოიხსნება თუ არა ეს ვალდებულებაც. ლელა გაბელაია, ექსკლუზივ TV ჟურნალისტი ათენიდან.